პარლამენტმა საქართველოს პრეზიდენტის მიერ წარდგენილი ცესკოს წევრობის კანდიდატები არ დაამტკიცა. საქართველოს პარლამენტის ცენტრალური საარჩევნო კომისიას ახალი წევრი უნდა აერჩია და ამისთვის პრეზიდენტმა საკანონმდებლო ორგანოს მაია ზარიძისა და ლაშა მელაძის კანდიდატურები წარუდგინა. მაია ზარიძეს მხარი 33-მა დეპუტატმა დაუჭირა, მის წინააღმდეგ კი ხმა 74-მა მისცა. ლაშა მელაძის კანდიდატურას მხარდაჭერა 33-მა დეპუტატმა გამოუცხადა, წინააღმდეგ კი 72 კანონმდებელი წავიდა.